არის თუ არა დაცული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები და რა პრობლემები აწუხებთ მათ. მსოფლიო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების დღეს აღნიშნავს. რა ღონისძიებები გაიმართა საქართველოში, ანუკი გუმბერიძე მოგვითხრობს. 12 წლის ლუკა უკვე 4 წელია რაც განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთა სპეციალურ დაწესებულებაში რეაბილიტაციის კურს გადის. მისთვის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები უცხო და მიუწვდომელია. გადაადგილების გარდა არაერთი პრობლემა აწუხებს, თუმცა პანდუსების არარსებობა თბილისში მცხოვრები განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანების ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. ისინი ვერც საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობენ. Пандусов ишворова мართლა ჩემთვის არა ყველა კალიაცკენისთვის არსებობს. მე და ალბათ ნენელა ქალაქის მერიასთან საერთო ზემოქმედებით წერილები და ალბათ გაკეთება ნენელა ყველაფერი. ნუ მართო მე კი არა ყველა ჩემნაირმა რომ თავი არ იგზოს დაჩაგრულად. ჩემთვის მაგაზე ძალიან დიდი პრობლემაა სადარბაზოში. სადარბაზოში არანაირი ადაპტირებული არაფერი კიბე მაგალითად 40 კიბე ასასვლელი და ძალიან მიჭეს ბავშვის ჩამოყვანა და მალე შეიძლება საერთოდ ვეღარ ვიცით ხელში და ვეღარ ჩამოვიყვანო. ეს არის უდიდესი პრობლემა. არის თუ არა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის თბილისი დახურული? რამდენად ადაპტირებულია მათთვის ქალაქის ქუჩები და ნაგებობები? ამ შეკითხვებით ჩვენ დედაქალაქის მერიას მიმართეთ, თუმცა უწყებას კომენტარი არ გაუკეთებია. ის რომ ბევრი რამის გაკეთება შეუძლია დღეს მათ ამ ფორმით დაამტკიცეს. საგალობრივ მატჩი სპორტის სასახლეში განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთა საერთაშორისო დღეს დაამთხვიეს და მოედანზე ბენეფიციარები ქვეყნის ყველა რეგიონიდან გავიდნენ. მოეწყენა ხატების გამოფენა გაყიდვაც. ქალაქ ზუგდიდში კი ამ დღესთან დაკავშირებით სოლიდარობის მსვლელობა გაიმართა. ეს ყველაფერი გამოხატავს იმ სოლიდარობას, რომელიც ქართულ საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ არსებობს და ეს ყველაფერი მიმართულია მოთხოვნის აწევაზე. გარემოსცვლილებისა და კონვენციის რატიფიცირებისა თუ საკანონმდებლო ცვლილებებისა, რომელიც საბოლოო ჯამში გარემოს შეცვლის ამხელა სოლიდარობა ვერც კი წარმოგვედგინა. ამდენი ადამიანი, ამდენი გვერდში მდგომი, ამდენი, მაგრამ ჩვენთვის პირველი სოლიდარობა კი ბატონო რომ მომძადნე და ეს ძალიან მაგარია, მაგრამ ჩვენთვის პირველი სოლიდარობა არის თანაბარი პირობების შექმნა. ის რომ მათი უნარები სულაც არ არის შეზღუდული მთელ მსოფლიოს დაუმტკიცეს. ბეთჰოვენი, რუზველტი და მუსიკოსი რეი ჩარლზი ამ ადამიანებმა სამყარო აალაპარაკეს. განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებს შეცოდება არ სჭირდებათ. მათი მოთხოვნა იმ პირობების შექმნა, რომელშიც თავიანთი თავის რეალიზების საშუალება მიეცემათ.